მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს სარხის სტუმრებო, ტაროს სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს სარხზე და თქვენთვის გაიშლება ზელანდიის ტარო ვარიანტთა სივრცე. Და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. Რა დასრულდება მომავალ წელს? Რა დასრულდება და რა დაიწყება ახალი? Ნახოთ აბა. Gorhedals, თქვენ situațias, Zelandis taro, variantă sivce. Rada suldeba mama valcels, da rada itreba ahali. Vi s-a obrăbt pirat, s-a gitrepse, da cariera se biznise, da finansepse. Pirveli varianti pirati s-a gitrebi. Rada sruldeba, vnahut. Rada sruldeba, shemkhedot aba. Dasruldeba vigatsis mkhridan agresia, dasruldeba vigatsis mkhridan manipulatsia. Tken tavs aghtsevt ayam ragatsa situatsias, energovampirul situatsias. Vigatsa gartmevt energieps. Tkveni dasusteba sheimchneva es periodi, tarsulidan modis es qvelaperi. Tkventan ari mparveli angelozi. Tkvens gverdit aris, tumtsa amas tken ver amchnevt da iqo dro rom sartot arts aktsevdit quradghebas da arts guliskops ar ugdebdit tkvens mparvel angelos. Mparvel angeloshi mev guliskop intuitsias, guliskhmas minishnebebs. Საკუთარ ხმას, აი ხო შეიძლება ადამიანმა თავის ინტუიციას მიაქციოს ყურადღება, არა, არა, თქვენ აკეთებდით იმას, რაც თქვენს ხელს სურდა, თქვენს ნებას უნდოდა, თქვენ არ აქცევდით ყურადღებას გულის თქმას, ინტუიციას, სამყაროს მინიშნებებს, ეს თქვენთვის უცხო იყო. Ну, ეხლა თანდათანობით იგებთ ამ ყველაფერს, რომ ეს ყველაფერი არის საჭირო და გასათვალისწინებელი. Რაც მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, ეს არის ალბათ სიყვარული, ну ერთის მხრივ სიყვარული, რომელიც დაიწყო ძალიან ისეთი ძალიან კარგად დაიწყო, ყველაფერი ძალიან ლამაზად დაიწყო, შეიძლება იყოს რომ მოიაზრებოდა ძალიან სერიოზულ ურთიერთობად. Მაგრამ ნახოთ რა მოხდა. Აქ თქვენი ურთიერთობა არაფერ შუაში არ არის, აქ ჩაერივნენ უფრო გარეშე პირები. Gareși pirebi, რომლებმაც შეიძლება თქოს ქვის სროლა დაიწყეს თქვენი მისამართით, იმდენად არ მოსწონდათ ეს თქვენი ურთიერთობა. Უბრალოდ ვერ გაუძლეს მათ, თვალი ვერ გაუსწორეს იმ დიდ სიყვარულს, იმ ულამაზეს ურთიერთობას, რაც თქვენ ჰქონდათ. Მაგრამ აქვე მე ჩემს მოსაზრებას ვიტყოდი, რომ თქვენ შორის რომ ყოფილიყო დიდი გზნობა, დიდი სიყვარული, გაუძლებთ ამ შემოტევას, ამ რყევებს ვერ გაუძლებთ თქვენ. Ვნახოთ აბა მომავალ წელს როგორ ხედავთ თქვენ აი ამ შეიძლება პერსპექტივა, აბა ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ. მომავალ წელს ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ვისაც აინტერესებს. Rato ar gaqt sakutari tavis rtsmena. Rato daemorchilet ase bets. Rato mari mokmedet upro qochagat. Tken khom gindotat am urtiertobashi qopna. Zalyan advilat daexsenit tken am qvelapers. Shiamchniet ragats am adamians da ukan daexiet. Da aghiset titkos shurit, bogmit. Tken gaqt ertis suli, rodis dabrundeba ro tken uari utkhrat. Uari stkitsot, ase vtkvat. Es aris shuris zebit tkboba. Kargit vnakhot aba akhali momaval tsels ras khedavs aba akhals momaval tsels tken tskhovrebashi pirat urtiertobashi vnakhot shevkhedot.
თქვენ იწყებთ ახალი სიყვარულის ძებნას. Თუმცა გინდათ ეს უფრო იცით რა არის, ეს უფრო გავს იმას, რომ რაღაც თავდავიწყებაში გადახვიდეთ. Თუმცა ძნელად ივიწყებთ აი ამ ძველ ურთიერთობას, ძნელად გამოდიხართ და ეძებთ რაღაც ახალ თავგადასავლებს, რომ რამენაირად გამოხვიდეთ აქედან. Ეს იქნება ნამდვილი თავის მოტყუება. Მინდა გითხრათ, ნამდვილი თავის მოტყუება. Ბავნახოთ. Cum ar jobs rom șețvalot scenarii, anu ra situația și țin opebodit tkven orni, rom șeițvalos ai situația da ușuat, da șețvalot tactica, tactica midgoman pirovne bastan, rom braut pro sa interesu gahtes, da interes de se spirovne ba, arali gamuruțului rom achios magi urize gavrinăț. Ai am virat adamiene bism hridan. Ești magiuri zegalina, mi-ar gulis copeha, auis alepse, pchilepse, dar ragaceps, nu ragaceps, ragaceps. Tuton adamienis energia, șuriani adamienis, magalitate, șuriani adamienis energia, este certuari magia. Roța șuri modis, mas șeuzlia, alapris darova, alapris tașla, alanari sigetis. Amitom თქვენ უნდა იყოთ ფრთხილად ასეთ ადამიანებთან. Საერთოდ პირად ბედნიერებაზე ცოტა უნდა ილაპარაკოთ. თქვენს უახლოს მეგობრებთანაც კი, თქვენ წარმოიდგინეთ. Შეიძლება ახლა ვთქვათ, რომ არა მე ჩემს მეგობრებს ვერ ვენდობი. Აქვე დაგახვედრეთ საკუთარი თავის გარდა არავის არ უნდა ედოთ. Თქვენ ამაში დარწმუნდებით. Თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ მოკლედ სიტუაცია და ამ ადამიანს რაღაც ახლებურად ამ ადამიანის თვალწინ ახლებურად წარდგეთ. Სადეთ ყოველ შემთხვევაში. Აბა მოდით ვნახოთ რა შედეგს გამოიღებს ეს. Რა შედეგს გამოიღებს? Ну, მესმის ლაფერი ყირაზე დადგა ამ ურთიერთობაში და არც მიკვირს. Აი ნახეთ პირდაპირ მიგანიშნებთ სამყარო რომ გაასუფთავოთ თქვენი სივრცე, სადაც იმყოფებით. Იმდენად დასასუფთავებელია ქაოსური, ქაოტური აზრები, ქაოტური სიტუაციები, ბევრი ადამიანები, ირგვლივ ადამიანთა ენერგეტიკა ტრიალებს, დაბინძურებული ამ ადამიანებისგან. Მინდა გითხრათ, რომ თვალს იკრავთ ძალიან. Ძალიან იკრავთ თვალს თქვენ, ეტყობა რაღაც განსაკუთრებული შარმი გაქვთ. Რაღაცა მომხიბვლელობა გაგაჩნიათ თქვენ და აი სწორედ ეს არის რაც თქვენ გაგაჩნიათ ის ბევრს არ გააჩნია აი ეს შარმი ეს ქარიზმა ეს მომხიბვლელობა და აქედან არის სწორედ ეს შურიც და იმისათვის რომ ამ შურისგან უბრალოდ თავი დაიცვათ ну ლოცვები წარმოთქვით ხოლმე მედიტაციური ტექნიკა შეისწავლეთ სამყაროსთან ახლოს დადეგით რომ აი თქვენი ეს ბიოველი იყოს უფრო ერთიანი, გაძლიერებული, ნათელი, სუფთა, რაც უფრო ჯამთელია ბიოველი, უფრო დაცული ადამიანი, რაც უფრო დაბინძურებულია ბიოველი, უფრო დაუცველი ადამიანი. Და ამიტომ ეცადეთ ამ ლოცვებით, ამ მედიტაციური ტექნიკით, რომ იყოს გასუფთავებული ეს ბიოველი, ადვილად ვეღარ შემოაღწიოს იმ ნეგატიურმა ენერგიებმა, ასე ვთქვათ, დემონებმა, ხო? ენერგეტიკულმა ქანქარებმა, კი ბატონო. Demonებს ეძახდნენ ადრე და ენერგეტიკული ქანქარები, ეს არის უკვე თანამედროვე დაკვირვებიდან, უკვე დემონებს აღარ ეძახენ, ეს არის ჩვეულებრივი, საერთოდ ჩვენ ვცხოვრობთ ენერგიებში. Ეს ენერგიები შეიძლება იყოს პოზიტიური, შეიძლება იყოს ნეგატიური, აგრესიული, ლობიერი, შურიანი, ეს ყველაფერი არის ენერგიებთან დაკავშირებული. Და იმისათვის, რომ ჩვენ მოვიზიდოთ აი ესეთი პოზიტიური ენერგიები, ამიტომ ჩვენ თვითონ უნდა გამოვასხივოთ მეტი პოზიტივი. Რასაც გამოვასხივებთ ჩვენ, ხო, იმისთანა მსგავსი იზიდავს მსგავს. ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. Ჩვენ რომ ვიქნებით პოზიტიური, ხალისიანი, მომღიმარნი, სხვასაც რომ ვუსურებთ სიკეთეს, სხვის მიმართ რომ ყურადღებიანი ვიქნებით, სხვა რო გვეყარება, თუნდაც მტერი, დიახაც მტერიც უნდა გვეყარდეს და მიუტევოთ მას შეგვეძლოს მიტევება. Რომ აი თუნდაც ის მტერი მოვატრიალოთ კეთილ გზაზე, ხო? Ამ საქციელით ჩვენ ისეთ რამხელა ბონუსებს დავიწერთ სამყაროში. Უზარმაზა. Და ეს ყველაფერი ისევ ჩვენ გამოგვადგება.
თქვენ გამოგადგებათ ისეთ დროს, როცა აი არელოდებით. Da, ეს ძალიან კარგია შეხოთ. Ეს არის ელემენტარული. სკოლაშიც უნდა ისწავლებოდეს ეს. Თუმცა ბიბლიაც გვასწავლის ამას, რომ სიკეთით ხდება ყველაფერი. Სიკეთე ეს არის უზარმაზარი ღვთიური ენერგია, სიკეთე სიყვარული დათმობა მიტევება, ხო? Ეს არის ღვთიური რაღაც ესეთი ენერგიები. Ხო და აქ თქვენ ესე იგი აი აქ თქვენი სივრცე არის ძალიან დაბინძურებული როგორც ეთყობა ეს თქვენგან რაღაც პერიოდი თქვენგანაც გავიდა ალბათ აი ეს აზრები ეს დამოკიდებულება ადამიანების მიმართ იმიტომ რომ რატო დაგიგროვდათ აი ასე სივრცე აი ასეთი აზრებით ამდენი უარყოფითი ადამიანებით არის კიდევ შეიძლება კარმული ვალებიც იყოს კარმული ეს შეიძლება კი ბატონო ხო მოდით ახლა ვნახოთ კარიერა ბიზნესი ფინანსები შეხედოთ ეს არის საჯარო გაშლა კარიერა ბიზნესი ფინანსები როგორ ხედავს მომავალ წელს Varianta sivrce tkvens kariera biznes finanseps, ra mtavrdeba da ra iceba. Kariera biznes finansepsi. Rogor khedavs aba momoval tsels. Акшенс ესეთი სიტუაცია შეიძლება თავისუფლად იმოქმედოთ მომავალი წელი იქნება შვების წელი ასე ვთქვათ მიყევით დინებას თუმცა ყურადღებით რა თქმა უნდა ყურადღებით ზედმეტი დაძაბვის გარეშე იმიტომ რომ იმდენად კარგად ჩანს თქვენი სიტუაცია იმდენად კარგად ჩანს თქვენი სიტუაცია შვიდათ ყოველ შემთხვევაში დალაგებული რომ პირიქით რაღაცა ناقოფიც კი ჩანს აქ, რაღაცა ناقოფს გამოიღებს, რაღაცა შენაკადი გაჩნდება თქვენი შემოსავლი შემოსავლისთვის, რაღაცა დამატებითი შემოსავალი გაჩნდება კიდევ. აი აქ ჩანს კიდევ ესეთი სიტუაცია, ღვთისშვილები. ღვთისშვილები ეს ნიშნავს ეს არკანი იმას, რომ ღმერთი არის ჩვენში და რომ ღმერთმა ჩვენ თავის დარად თავის მსგავსად გაგვაჩინა, მოგვავლინა ქვეყანაზე და ჩვენშივია ეს ღმერთი, ჩვენ შეგვიძლია ყველაფრის მართვა სიტუაციების ჩვენი ცხოვრების, კიდევ დავამატებდი დიდი ჩარლი ჩაპლინის სიტყვებს, რომ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ჩვენ თვითონ ვართ და მართლაც მართლაც ხვალინდელი დღე როგორიც იქნება ეს ჩვენზეა დამოკიდებული. როგორ ნაბიჯს გადავდგათ, სად გადავდგავთ ნაბიჯს, ესეც ჩვენზეა დამოკიდებული. ყოველთვის ნუ დავაბრალებ ცხვებს და ყოველთვის ცხვებს ნუ დავადანაშაულებ, რა იმან ეს გამიკეთა, ამან ეს გამიკეთა და დღეს იმიტომ ვარ ასე. ჩვენ შეგვიძლია როცა ვამჩნევთ ადამიანს, ვთქვათ, ცუდად არის ჩვენს მიმართ განწყობილი, ხო? იმას ჩვენ ინტუიციურად ვიგებთ უკვე, რა უნდა ამპირონება ჩვენგან. ამიტომ მყისიერად უნდა შეცვალოთ სივრცე, შეცვალეთ კურსი და რაღაცნაირად ან დისტანცია დაიჭირეთ ამ ადამიანთან, ან შეიძლება ერთჯერ ქვეშ ცხოვრობდეთ და უბრალოდ ჩახსენით რაღაცა ისეთი ახლოს არ მოუშვათ რა ეს ადამიანი. ზოგჯერ ხდება, რომ სხვა გამოსავალი არ არის, ერთჯერ ქვეშ ცხოვრობენ ოჯახში, ხო, რაღაც ოჯახის წევრები და ერთ-ერთი ოჯახის წევრი მაგათად არის აგრესიული თქვენს მიმართ, ხო? და გიშლით ხელს რა, აი გზნობთ რომ ნეგატიურად არის თქვენს მიმართ განწყობილი. Და გიშლით ხელს წარმატებაში. Თქვენ თვითონვე შეგიძლიათ ვიზუალიზაციის პრინციპით, თქვენსა და მას შორის ჩამოაფაროთ აი ეს ვიზუალიზაციის პრინციპით, ან ფარდა, ენერგეტიკული ფარდა, ან ცეცხლოვანი ფარდა, ესეც ვიზუალიზაციის პრინციპით, თხელი, ფარდა რომ არ მოხდეს მისი ენერგიების შემოღწევა თქვენში და რომ აი ამ ცეცხლოვანმა ფარდამ ეს ყველაფერი დაწვას, დაგიცვათ მოკლედ. ან შეგიძლიათ რკინის ფარდა ჩამოუშვათ რაღაცა ესეთი. Მე ამას ვიზახი ვიზუალიზაციის პრინციპით. ვიზუალიზაცია შეგახსენებთ რაც არის. ეს არის წარმოსახვითი ტექნიკა, რომ თქვენ აი ესე დადგებით. დადგებით და წარმოსახვით, აი დილით გათენდება თუ ადგებით თუ არა, ხო? Და უკვე
ფიქრობთ რომ შეხება გექნებათ იმ ადამიანთან, ხო? შეხება გექნებათ და დაუშვით აი ეს ფარდა თქვენსა და მას შორის. Ანდა თქვენს წინ და სადაც წახვალთ, წარმოიდგინეთ აი ეს ფარდა და ის თქვენ ვერ მოგეკარებათ. Ვეღარ შეძლებს უბრალოდ რომ იმან დააზიანოს თქვენი თქვენი ემოციები და შემოაღწიოს თქვენში. Ვეღარ შეძლებს. Ან კიდევ არის კიდე ბევრნაირი ტექნიკაა და კიდევ ერთს გასწავლით. Აი აქ არის გულის ენერგეტიკული არხი, აქედან გამოასხივეთ ენერგია, სიყვარულის ენერგია და გაგზავნეთ იმ პიროვნების მიმართ. Იმიტომ ის პიროვნება აშკარად სიყვარულის დეფიციტს განიცდის, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მას არ ექნებოდა სურვილი რომ სხვა დააზიანოს, გესმით? Საბრალოა ეს ადამიანი. Ნამდვილად საბრალოა და მას სჭირდება სიყვარულის ენერგია. Თქვენ შეგიძლიათ უწილადოთ თქვენი წილი სიყვარულის ენერგია, გაუშვით მისკენ აი ეს ენერგია. Ანდა კიდევ არის სხვა ვარიანტიც. Აქედან, აი ისევ გულის ენერგეტიკული არხიდან გამოუშვით ენერგია, რომელიც უბრალოდ დააკავებს. ესეც არის. დააკავეთ უბრალოდ აი რაღაც ესეთი ფარი გააკეთეთ აი ესეთი თქვენსა და მას შორის. ეს არის უბრალოდ ენერგეტიკული ვარჯიშები, რომელიც უნდა გაითვალისწინოთ. Როგორც ანბანი, ისე უნდა ისწავლებოდეს ეს სკოლაში ენერგეტიკული დაცვა. Ეს არის აუცილებელი. Ვერც ჯადო ვერ მოგეკარებათ, ვერც და არც არაფერი. Ასე იქნებით ძალიან კარგად დაცულები. Და ლოცვების საშუალებით თქვენ დაცული იქნებით სამყაროდან და ეს ენერგიებიც, რა თქმა უნდა, სამყაროდან მოდის და გვაქვშენა მისი უნარი, რომ ეს ენერგიები გამოვიყენოთ ჩვენს როგორც დასაცავად, დამცველად. Და ეს იყოს ჩვენი ფარი. ყოველდღიურ ცხოვრებაში ძალიან ბევრ ადამიანთან გვიწევს ურთიერთობა. Ვინ როგორ არის ჩვენს მიმართ განწყობილი, ვინ შურით, ვინ აგრესიით, ვინ ბოღმით, ვინ კეთილად. Მაგრამ უფრო ხშირად, ხო, უფრო ხშირად ჩემი დაკვირვებიდან უფრო ხალხი არის ძალიან გაეგოისტებული და თუ თქვათ, ცოტა ყოჩაღად დაგინახეს, ხო, ტუჩი მოდის შური და კითხვის ნიშნები ებადებათ, უი, რა კარგად გამოიყურება, რა ყოჩაღად არის. გესმით, იმის მაგივრად რომ ისინი წეცადონ, რომ იყვნენ ასეთ ფორმაში, ასე მოწესრიგებულები, ასე სტაბილურად რეჟიმში, არა, ურჩევნიათ რომ სხვა გათვალონ, სხვა გაჭორონ და შურით აღივსონ. Მოკლედ, ეს ძალიან ისეთი თემა, სხვათაშორის საფრთხილო და ძალიან დიპლომატიური მიდგომაა საჭირო აი ასეთ საკითხებთან და ასეთ ადამიანებთან. მტერი უნდა დაიმოყრო, უნდა დაიმეგობრო, რომ არ ყავდეს მოშურნე ადამიანი. მოშურნე ადამიანი, ანუ შური, ეს არის უბრალოდ იარაღი, რომელიც გზავნის თქვენკენ აი ასეთ მაგიურ ენერგიებს. Მერე კი ვეძახით, რომ აი ჯადოს ზეგავლენის ქვეშ ვარ, ისა, ესა, არავით არის ჯადო, ჩემუკარგებო, ჯადოს ვქმნით ისევ ჩვენ თვითონ, ჩვენი მოქცევით, ჩვენი სიკარგითაც რომ იცოდეთ, რაც უფრო კარგია ადამიანი, რაც უფრო წარმოსადეგია, რაც უფრო წარმატებულია, მას უფრო მეტი მოშორნე ადამიანი ყავს. წარმოიდგინეთ რამ ხელა მუშაობაა საჭირო ამისთან ადამიანისთვის, რომ აირიდოს ეს, ხო, აირიდოს აი ესეთი ენერგეტიკული შემოტევა სხვადასხვა ადამიანისაგან. უნდა იყოთ ყოჩაღად, არაფერი არ მოგერევათ. Იყავით ყოჩაღად, ირწმუნეთ ღვთისა, სამყაროს უზენაესი ძალების, ჩაატარეთ მედიტაციური ტექნიკები და იმუშავეთ საკუთარ თავზე. საკუთარი იმუნიტეტი, საკუთარი ბიოველი გაიძლიერეთ, გაისუფთავეთ და თქვენ იქნებით დაცული ძალიან სანდოდ სამყაროს მიერი ამ ენერგიებით. აი ესე მინდა დავასრულო ჩვენი დღევანდელი საუბარი. მინდა რომ დაცულები ყოფილიყავით მომავალ წელს აი ასეთი ენერგეტიკული შემოტევებისგან და დაე ყველა ისეთი სიკეთით იყვნენ თქვენს მიმართ განწყობილი, რომ უბრალოდ აზრათაც არ მოუვიდოთ, რომ აი თქვენს მიმართ გამოგზავნონ რაღაცა ესეთი ცუდი უარყოფითი ენერგია და არც გაივლონ თავში. Ხო, ჩვენ გავშალეთ დღეს ზელანდიის ტარო და ვისაუბრეთ ძალიან ისე მოკლედ ვისაუბრეთ ზოგადად მომავალი წლის რაღაცა ისეთ მოვლენებზე, პირად საკითხებთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით, რა მთავრდება, რა იწყება და ასე შემდეგ. მაგრამ ეს იყო ძალიან მოკლედ, ხო, გეუნებით.
Upro, mindo da metko, aia mi energie ptan da gavșire, bitziri, ta da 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 informația, moment o de bine, da gamo me prizule bine, dobraut, rom rasta nihot ptrilat. Visați personalul rat aros gardis gașla moge survebat, șegizle da mire cu da mi mesijot, da ut cu atro sati da gavșalot cu întuis da ro, hutiți hrat scra, hutiș vidiș vidi, sami otri sami, vime urep hutiți hrat scra, hutiș vidiș vidi, sami otri sami. Da, mire că WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, ყოველთვის ვარ, da, mire că da, mi-mesijet. Ასეთნაირად გავშალოთ თქვენთვის ტაროტ. Თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ენერგეტიკულად დაცულები ყოფილიყავით. Მომავალ შეხვედრამდე.